იმერეთში სოფელ მაღლაკში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ფერმერებს სასათბურე კლასტერის პროექტი წარუდგინა. პროექტის განხორციელება 2018 წლისთვის იგეგმება და ითვალისწინებს იმერეთის რეგიონში აგროზონის შექმნას. იმერეთის აგროზონის ტერიტორიაზე დამოუკიდებელ სუბიექტად წარმოდგენილი იქნება საექსპორტო კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს ტერიტორიაზე დახარისხება, გაყინვა, შეფუთვისთვის ყველა საჭირო ინფრასტრუქტურული შენობა ნაგებობის შექმნას. პროექტის განსახორციელებლად დაგეგმილია 100 მილიონი ლარის ინვესტიცია. მოხდება ამ სასათბურე კლასტერში წარმოებული პროდუქციის გადამუშავება, დახარისხება და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად შეფუთვა და მომზადება იმისთვის, რომ ახალ ბაზრებზე იქნას ეს პროდუქცია რეალიზებული. იმერეთის რეგიონი და ეს ადგილი წყალტუბო ზონა წარმოადგენს მწვანილობის ცენტრს, შეიძლება ითქვას. Da am Kreuz war es, oder Serchowli, Lodic, die Gurda, das Oratar Serchowli, der Rachan Aeroport, die Gachtot Gurze, also am Projekt, wie kommt die Mama Valle?